Ახლა პირდაპირ ეთერში ფსიქოლოგ რამა საყვარელიძეს გავისაუბრებით და ვისაუბრებთ აირაის კვლევის დეტალებზე. Მოგესალმებით ბატონო რამას. Რამდენად ასახავს რეალობას ის კვლევები, რომელიც ბოლო პერიოდში გამოქვეყნდა და როგორ შეაფასებით ამ კვლევებს? Საერთოდ, რამდენად ასახავს რეალობას, რამდენად იძლევა პროგნოზის საშუალება სოციოლოგია, ეს საკითხი დგას მთლიანად სოციოლოგიაში, არაერთი გამოკვლევა მიეძღვნა. Specialuri sahelitski moedevna, lapieris fenomeni kuia, im movlenas rodesats adamiani erts ambobs gamokitvis dros, magram meores aketebs. Sagmarisia damatebit ravats motivatsiebi shemovides adamianis ktsevi konkretuli ktsevis dros, ro is tvlis sociologiuri pasukhit gatsemul versias. Ასე რომ ყველგან შეიძლება ეს კითხვა დაისვას განსაკუთრებით ამ გამოკვლევებში. Მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ როგორც ენდია ისე აერაის გამოკვლევაში, მოსახლეობამ იცოდა ვისი მხარდამჭერი იყო კვლევის ჩამწარებელი ჯგუფი და პასუხს იძლეოდა იმის და მიხედვით, რასაც ელოდნენ მათგან. Ამის ამსახველია ეს სურათი. Მე მაგალითად დამაინტერესებდა, რომ მისულიყო ჯგუფი ბიძინა ივანიშვილის სახელით, იქ რა სურათი შეიქმნებოდა. Იმიტომ რომ ძალიან დიდია, ისევე როგორც ენდეესთან, ასევე აქაც, თავის არიდების შემთხვევები პასუხზე. 20%, 40%. ძალიან დიდია საიმისოდ, რომ ამ შედეგებს ენდო. Ესე იგი, ადამიანებს რაღაც ის ეშინიათ, თავს არიდებენ. Და თუ სანდო არ არის, მაშინ არც პასუხგაცემული კითხვები არ არის სანდო. Ამიტომ ამ პირობებში ასე მითუმეტეს ასე ცუდად მოწოდებული მასალის დროს და რატო აკეთებენ ასე გასაიდუმლოებას ამ გამოკვლევებიდან, ან აირაი, ან ნდე გამოსწორდა ბოლო ხანებში, სრულიად გაუგებარია. აი ამ ნაფლეთებით ინფორმაციისა ჯერჯერობით დედაც სანდოდ ეს შედეგები არ გამოიყურება. ბატონ რამას, ეს უკვე რიგით მეოთხე კვლევაა და ყველგან იდება განსხვავებული შედეგები. რომელს უნდა ვენდოთ? ვიმეორებ, თუ არ ჩატარდება გამოკვლევა იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანებს ეშინიათ და ეს შიში არ მოიხსნება მაქსიმალურად, შეიძლება ასეთ პირობებში ჩატარება, მაშინ ნორცებს ვენდობთ. Იმიტომ რომ პრაქტიკულად მოსახლეობა იძლევა იმ შედეგს, რაც მისთვის უფრო უსაფრთხოა. ის პროცენტიც, ვინც ივანიშვილს აკეთებს აქცენტს, ეს ვაჟკაცები არიან, გმირობაზე მიდიან, რახან ასე ხსნიან თავიანთ დამოკიდებულებას. და ამ გახსნილ დამოკიდებულების მოთხოვნა ყველასგან შეუძლებელი. იმ საბჭოთა პერიოდში გაგვიკეთებია გამოკვლევები და მაშინ რო გეკითხა საბჭოთა კავშირის შენარჩუნება გინდა თუ არაო, იყო ასეთი რეფერენდუმიც, გამოკვლევებით 70% პასუხობდა, რომ გვინდა. Შეიქმნა პირობები და ეს 70% ქუჩებში გამოვიდა გაუმარჯოს თავისუფალ საქართველოს. Ასე რომ, როცა რაღაც წნეხს გძნობს მოქალაქე, ის ცდილობს, რომ არ გაირთულოს კითხვარის გულისთვის, სოციოლოგის გულისთვის ცხოვრება და ამ წნეხის ქვეშ არ მოყვეს. იძლევა იმ პასუხს, რასაც წნეხი განახობს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ რამას, პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს რამას საყვარელიძე პასუხობდა.